თუ არის ან ექსპერტიზის პასუხი. მე რა არის, როგორ არის? წერია იმაში, რომ გავსამწვალია წყლი. წყლით არის დამწვალი და სხვა რამე პასუხები ხო არ არის რამე? არა, ჯერჯერობით არაფერი. შენ თუ გაეცანი ამ ექსპერტიზის დასკვნას და რა ეწერა შიგ, რა ინფორმაცია მიიღე? პირადად ჩემთვის არ მოუციათ ექსპერტი, მარტო შემოვიდნენ და კითხვის დროს და დედაო სად არისო და ეს არის სათია მეკერუშვილიო და მე მითხრეს რომ ექსპერტიზის პასუხი ესეთი არის რომ ბავშვი ცოცხალი ჩააგდეს და მე არც რამე საბუთები თუ რამე არ ვიცი რა უნდა არ საერთოდ ჩვენთვის არ უჩვენებიათ და როგორც გავიგეთ ადვოკატმა გითხრა რომ სამხარეოს გამომძიებელი რო თელავიდან გიორგი გვარი არ ვიცი იმას აქ ჩადებული საბუთებში რომ დოკუმენტები ანუ ბავშვი არის ცოცხლად ჩავარდნილი თუ ჩაგდებული ეს ჯერ კარ არის გამოძიებისაგან დასკვნილი შენ როგორ ფიქრობ ბავშვი შეძლებდა იქამდე თავისით მიხოხებას ან მისვლას აი არის საზოგადოებაში ესეთი მოსაზრება ხო შეიძლება ბავშვი თვითონ მივიდა და ჩავარდა ქვევრში ხა მით უმეტეს ექსპერტებს დასკვნით ხო რაღაც უფრო ეჭვიჭდება რომ ბავშვი ცოცხალია ჩავარდნილი არანაირად იმიტომ რომ იმას არ შეეძლო ერთინა ბიჯის გადადგმა სიტყვაზე რომ გამოვარდნილი იყო ტირილის მას გავიგონებით ხო არც არანაირი ტირილის მან სუფთად გააკეთეს ეგ და შევიდა არჩია დიდი ქვევრი იქ სხვა ქვევრიც იყო ერთი პატარა ქვევრი იყო რომ ჩაესვათ ცოცხალი ადგილი რჩებოდა კიდე და ტირილის მას გავიგებდა ერთი გოგო რომელიც იყო არ ვიცი სახელი ზუსტად დამიწყო ესეთი ლაპარაკი რომ მე გიორგი მეკერიშვილს პირადად ვიცნობ თუ ერთად თუ არ თონა მუშევარიო კრიმინალური მიდან ვარ მეო და განა 8 წელია განა ცოტა ხანიაო და სალამისო ვერ დაასწრებდი და მე უთხარი რომ შენ არ ვიცი როგო იცნობ გიორგი მეკერიშვილს მაგრამ მე იმას იგრე ვიცნობ როგორც ჩემი შვილის მკვლელი რაც გავიგე ის საკმარისი არის მე თქვი და ღონიაშვილის გამგზავნილები იყვნენ ეთყობოდათ რომ იქ მე რო ახსენებდი ღონიაშვილს აგრესიულად წამოვიდნენ და დაპყრობდნენ და მაგიდაზე მუშტებს მირახვნენ და გაჩუმდი ღონია აბა გამოვრიცხოთო იმათი მოგზავნილები იყვნენ მაგრამ იმისმით არა იმისმით იყვნენ მოგზავნილები რომ ჩვენება შემეცვალა და აი ზეწოლა მოახდინეს და მე რო გაიგეს რომ ადვოკატები მოდიოდნენ გაიგეს გიორგი მეკერიშვილის ადვოკატი ყოფილა თუ გამომძიებელი ვინც მსუქანი იყო და ის კიდე პირადი ღვინიაშვილის ადვოკატი ყოფილა ვინც მე დამყვიროდა და მეტი რაღა უნდა ვთქვა ანუ თავისი ოჯახის მეგობრები გამოგიგზავნეს იმის რომ ზეწოლა მომხდარიყო თქვენს კი თორ დასახმარებლად არ გამოუ თუ დასახმარებლად გამოგზავნეთ ჩემ და პირდაპირ ჩემ დაზე მიუთითებდნენ და მე რო დავიწყო ღვინიაშვილი მეთქი უკვე აგრესია წამოვიდა და ყვირილი და ცივილი წამოვიდა სხვა მეტია მაგათგან არაფერი დახმარების მიზნით აკეთ გონება მირიეს და რა ვიცი ცდილობდნენ ზეწოლა მოხდინა და ესეც გამოუ როგორც განხდა ცნობილი ადვოკატმა როგორც გითხრა იყავი კიდე ორი სტუდენტი ხო ერთი ბავშვი და ამ მოციში კაც მოგცილდა მოცელი ამ შესახებ რო გითხრათ კი ეტყობა ამბა ამ ამის შემდეგ ჯერ რა ვიცი როგორ ყველანი კი მეუნებნე გაფრთხილი რაღაცა მაგრამ მე უკვე ჩემ თავს აღარ უყურებდი რომ ძალიან რო ვიყავი გამწარებული რაღაცა აი ამ ტილიეს გზაც რო გადავალთქად მოველით ხუთ შაბათს და პარასკევს უკვე მოცელი ამტკიდა ძალიან წამყვანის ექიმთან შვიდზეც ვერ გავალი საფლავზე იგით ცუდად გავხდი წამიყვანეს ну мошли мкона мцел да нэмсеби да рав рагацები დამენიშნოს რომ ყველაფერი გამოწეული რამდენი თვის იყავი ორშლათან კვირის იყავი ის ერთი ორი თვის ვიქნებოდი კვირის არა ორი თვის ვიქნებოდი ჩემი გამოთვლებით ემით ერთი ორი თვის ვიქნები მეტი არ ვიქნებოდი მაგრამ რაც კიდე ყოფილიყო მე ამ ბავშვის გაჩენას ვაპირებდი და იმის იმედი ყა მქონდა რომ ახლა ბარბარეს მე ვირაფერს ვეღარ უშველიდი რაღამე იქნა ახლა მკვდართან უძლური ვარ სწყალელი და იმის იმედი ყა მქონდა რომ მეორეს გავაჩენ და ბედნიერად ვიქნები მე თქვი და არც ეგარ მაგვარეს და მეორეც მომშორდა ნერვიულობის შემდეგ ესეთი სისასტიკით როგორ მომიკლეს შვილიშვილი აი არ ვიცი რა არ ვიცი როგორ გაიმეტეს ესეთი უსური ბავშვი და როგორ მოკლეს ესეთი სისასტიკით მე არ ვიცი იყო რომ გამონძიება ვერსიას ამუშავებდა თქოს ბავშვი თვითონ გახოხდა კი მე თვითონ მაგიდაზე ვიჯექი სადაც ეს ვერსია იხაზებოდა და თათვიროდნენ მომსწრევარ იმის და მე თვითონ ვისმენდი ამ ყველაფერს რომ ბავშვი თვითონ გახოხდა მაგრამ ეს არის გამურიცხული არანაირად ბავშვი ვერ დახოხამდა და ვერც დაцоცამდა ეგ არის ტყუილი ვერსია ეგ თვითონ აწყობდათ თვითონ თათვიროდნენ
ეგარის გამორიცხული. ეს ადამიანი ვინც თათვირობდნენ ამას. ესენი იყვნენ როგორც გაირკვა შინაგან საქმეთა სამინისტროდან, მე არ ვიცოდი ეს პიროვნები ვინ იყვნენ და ორი სკამის გამოშვებით ვიჯექი მაგიდასთან რომ იხაზებოდა და როდესაც მე მივაყურადე და მოვისმინე ეს ლაპარაკი და ეს ნახაზი განლაგება ჩემი ოთახების განლაგება როგორ შევდიოდით პირველი ერთი კარებით სარგებლობ და შევდივართ ზუსტად ესეთი ლაპარაკი იყო მეორე ოთახში გადავდივართ და მე შევდივარ თმარანში სადაც არის იმყოფება ეს ქვევრი სადაც ბავშვი ვითომ მიწოცდა ეს ჩემი ყურებით მოვისმინე მაგრამ ძალიან ცუდად გავხდი ჩემი სიძეც გვერდზე მეჯდა და ამ დროს გოჩა სიბაშვილი მივიდა მაშინ ვერ ვიცნობდი მე არანაირი კავშირი მილიციასთან არ მქონდა არც სახელების არც გვარებით ვერავის ვერ ვიცნობდი როდესაც გაირკვა ეს იყო გოჩა სიბაშვილი და გავფრთხილა რომ ჩუმად ეს ბავშვის ბებიაო თუ ესენი ჩვენს დასახმარებლად იყვნენ მოსულები რატო უნდა გაეფრთხილებინა თუ ვერსია იყო რა ვერსია იყო ეგ თვითონა გეგმავდნენ და ისიც მოვისმინე ერთ-ერთი მათგან მოყოლილი პიროვნება დაბლა რო ჩამოვედი როცა წამლებიც დავლიე და დაბლა ჩამოვედი ერთ-ერთი მათგანი ტელეფონზე რო რეკავდა ერთ-ერთ მათგანს და ეუნებოდა გეგმავთ მაგით დახურავდნენ ალბათ საქმეს რო ბავშვი გახოხდა ჩემი პოზიცია არის ის რომ ვინმე დაინტერესებული ამ ქვეყანაზე რო ეგ საქმე გამოძიებული იყოს და დადგინეს სიმართლე ერთ-ერთი ადამიანი მეორე იმიტომ რომ მე მსგავსი ფინძური მრავლდება არაჯერ არავის გარამცნებია ასე რომ ჩემი პოზიცია არის ის რომ რაც შეიძლება მალე გასრულდეს გამოძიება და გაიყოს სიმართლე აკოს პასუხი დამნაშავე ბატონო გიორგი, თქვენ თუ ხართ საქმის ყურში, გამოძიება რა ეტაპზეა და ხომ არ არის ვინმე ეჭმიტანილი ამ საქმეში? არ ვიცი ახლა ამ დონეზე არ ვიცი ნამდვილად ვინ არის ეჭმიტანილი. მაგრამ ჩემი პოზიცია არის მყარად ეს რომ რაც შეიძლება მალე იქნას გამოძიებული ეს. ბატონო გიორგი, ბავშვის დეიდის განცხადები თქვენი ნათესავების მხრიდან ხდებოდა ზეწოლა. თქვენ თუ გაქვთ ამასთან დაკავშირებით რაიმე ინფორმაცია? ასეთი შემთხვევა თუ იყო? მე ის ინფორმაცია მაქვს, რომ ჩემი ნათესავები მსგავსი პინძურის არასდროს არ ჩაიდენენ რა. და მაგ ბავშვის დეიდან თავის გულში ჩაიხედოს რა. ბატონო გიორგი, ასე გავრცელდა თქვათ ასეთი მოსაზრება საზოგადოებაში, ვითომ თქვენი მხრიდან თქვენ ავრცელებდით ხმებს, რომ დეიდამ მოკლა ბავშვი. თქვენ მე სად გაიგეთ, რომ ეს გავრცელდა? მე არ ვიცი, ეს მოხდა ტრაგედია, საშინელება მოხდა უბრალოდ დღემდე შოკში ვარ უბრალოდ. მაგათი განცხადებების გამო და ამიტომ ჩემი პოზიცია არის ის, რომ რაც შეიძლება მალე იქნას გამოძიებული.